არა თავისებური ნერვიულობა ახლა სხვა რა მგონი ყველაფერი უნდა გამოგვიდეს ორი მოვით თქვენ ალბათ ელიავა სტრიტ ბოისი ხართ ხომ დიახ რატომ მოხვედით ჩვენთან რა არის თქვენი მიზანი ჩვენ მიზანი ის არის რომ წავიდეთ ევროვიზიაზე ვასახელოთ საქართველო და საქართველო გაიგოს თემა მსოფლიო რო ერთ დასამდომთ რო ეს არის ძალიან კარგი ქვეყანა სადაც შეიძლება ჩატარდეს უამრავი კულტურული ღონისძიებები უამრავი ღონისძიება ჩვენ თვითონ შეგვიძლია ჩავატაროთ და ძალიან დიდი მიზანი გვაქვს რომ მოვიგებთ საქართველოს გავხდით კულტურის ცენტრი საქართველოს იქნება ნამდვილად კულტურული ცენტრი და მართლა კულტურული ცენტრი და მართლა კულტურული ცენტრი და მართლა კულტურული ვიღაცა შეიძლება გონია რომ ეს არ არის ეს მაგრამ ვერ მოგახდით აი როგორ ფიქრობთ გაქვთ ეს შანსი რომ გამოიმარჯვოთ მოგესალმებით შანსები რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ ჩვენს თავზე ჩვენს სიმღერებზე მეგობრებზე და მინდა გითხრათ რომ მინდა წავიდეთ დავიკავოთ პირველი ადგილი და შემდეგ აგვიშენონ ჩვენ ქვეყანაში ესეთვე საკონცერტო დარბაზები როგორც სხვა ქვეყნებში ააშენეს პირველი ადგილზე გასულთათვის და ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის რომ პირველ ადგილზე გავიდეთ და თუ ვერ გავალთ პირველ ადგილზე იმდენს მაინც ვიბრძოლებთ რომ ერთოთახიანი სადმე მოგცენ თბილისის თუნდაც გარეუბანში არა საქართველოში თუ კაცს მენები თუ გიცნობთ ხალხი თუ უსმენს თქვენ სიმღერებს ჰაი როგორ ხართ მე უფრო სექსუალურად გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე ხო შეიძლება საქართველოში ყავს გულშემატკივარი თან ძალიან ბევრი მილიონობით შეიძლება ითქვას რომ ბაქტერიები ვითარიან და ისინი მუდამ ჩვენს გვერდით არიან სულთან დაკვებიან და აი ახლა საქარიან ე მაგრამ მილიონობით ადამიანი თუ აქ არის რა ტოვებ ხედავთ ხო გითხარით ბაქტერიები ვითარიან მე ბაქტერიები ხო არ არის ახლა მაშინ გისმენთ აბა დაიწყეთ ჩა თავიდან ამ რა ყველაფერი ჩვენზე გამოდგებული ხო ის ჯუნგა გავიცეთ 1 2 3 ქართველო ხელი ხმაც იკარო
ვიცი